რომელიც ნახე მაგათი კლიპი ტელევიზორში. იყო ძალიან სიდიდე. ასე გოგოყავდა ხალი გადაწვენილი კლავზე, გაზდიოდა სისხლი, მღეროდნენ, ეკათი წოვდა ამ სისხლს, წინაღამგული წამივიტარო და იმიტომ. ხო და ამის გულისთვის არ მე ნამ ძალიან ბევრი ხალხი ვინც კი ნახა ეს კლიპი, ყველა იყო წინააღმდეგი. ყველა. ასე რქები ედგათ თავზე დიდი ფრჩხილები, რაღაც სასწაული ხალხი იყო. კლიპი ნახეთ არ მომეწონა. ჩვენც ნახეთ. ჩვენ მე მგონი 800 ცოტ ნორმალურ ადამიანს არ მომეწონებოდა. ვის მომეწონება ამ ხალხ ფრჩხილები მარიხუანას ადუღები და იმას სვამენ და მარიხუანას დალეული ადამიანი რაც უნდა. მე მგონი არ არის მომეწონი რაც ჩვენ ნახეთ. იმაში რომ ინტერნეტში არცეთ ნორმალურ ადამიანს არ მომეწონებოდა. პანკები არიან რა ოფობის ქსელები ტყეში გაკეთებული რაღაც სისულელეები და მე ვიცი ბევრი ახალგაზრდა დადიოდა და ერთ წერდნეოდა იქ რო ვინმე შევიდეს ესე იგი ჩატარდა იქიდან ვიღაცები რომ ჩამოვა კიდევაც მე მინდოდა რომ ჩატარებულიყო ჩემები ბევრი იყო ადამიანი მაგრამ სამწუხაროდ რომ არ ჩატარდა არ ჩაატარებია უბრალოდ მე მგონი სამღვდელოება უფრო სწორად ასკვიტის მამაო ვითომ ეს სატანები და ესე წარმომადგენლები ვითომ გები და ეგეთი არასწორი ინფორმაცია მიაწოდეს ამ სოფელს რომელიც არის შეესაბამებოდა სიმართლეს. მინდოდა ჩატარებული, მაგრამ რავი, რაღაც რელიგიის წინააღმდეგ გადაიდო რა. სატანისტები, რა რა ვიცი, ჩემ რელიგიას ეწინააღმდეგები და არ გაუშვის რა, мама არ გაუშვა ჩატარებული. ვინ გითხრათ რომ სატანისტები იყვნენ? აი, აზრე ეს ლაპარაკობდა, სოფელი ლაპარაკობდა. და რომ ჩატარებული იყო თქვენ დაესწრებოდით? მე იყავდათ კი. გუგუები ერთად კაცები ერთად ეს არავის არ უნდა სოფელში საერთოდ. უნდა ყოფილიყო იქ ბაღებში სადღაც და არავის არ უნდა. უარი ვთქვით სოფელს სოფელმა. მღდელმა გამოაცხადა აქ, რომ არ შეიძლება ესეთი რამე. ხალხი უნდა იყოს რა, როგორც საქართველოსში, როგორც ქართველ და ნამდვილ ხალხს შეეფერება. მამაოსგან ვიყავთ ინფორმირებული, რომ არ უნდა ჩატარებულიყო იყო სიბინძურე და სიბილზე, ასეთი რამე იყო. ხო და მე ეგ ასე არ არის. არ იყო მიზან შეტოზნიშვილი, აბა რა, ჩატარებულიყო რა, სოფელში. მოიცა ეგრე, დისკოტეკაზე მაშინ არსულა შევიდეს კაც. რა თქმა უნდა. და ასესტრონ შევიდეს. რა თქმა უნდა. ეს მამაოსის იყო, მე მგონი რაღაცა არის. არის. მაგათაც იყო ნახლა ახლა რომ 40 ბილეთი იყო აღებული ერთ ოჯახში. დიდების წავედოდნენ და პატარების. დევიც ჩვენ უბანში. ნუ მოდიოდნენ სატანისტები, როგორც მე გავიგე, რაღაც ეგეთი ხალხი და არ მინდოდა რომ ჩატარებულიყო მე. ვინ თქვა რომ სატანისტები მოდიოდნენ? რავი, ხალხიც იძახოდა, ბევრი ისინი იყო აქ, ჩვენებები რა, იძახოდნენ სატანისტები მოდიანო, მერე იძახოდნენ ესეთი ხალხი მოდის, ვარ ვერ ვიტყვი რა თქმა. ჩვენშიც იყო საუბარი მაგაზე, რომ არავინ არ წავიდეს. მამაოები იძახოდნენ. ორი მამაო იყო და ლაპარაკობდნენ ხალხიც იყო შემოსავლები, რომ არავინ არ წავიდეს, რომ დიცუდოში ჩადგოს ფიქსო. მე მინდოდა სანამ მამაოების იმას დავესწრებოდი, მაგრამ მე უკვე გადავიფიქრე. მე დავესწრები. ეგეთი ინფორმაცია მაქვს სამღვდელოებამ არ დაანი. მე ვიცოდი, რომ მთელი ევროპის როგ ჯგუფები უნდა ჩამოსულიყვნენ და ფესტივალი უნდა ჩატარებულიყო დღეში. მე რაღაც ჩატარდა და გამიკვირდა უბრალოდ. რატომ არ ჩატარდა, არ იცი? არა, რატომ არ ჩატარდა, არ ვიცი. სახი იმხიარულებდა, რაღაც ყველი გაიყიდებოდა სოფელში. რა ვიცი, ვინ უნდა იყიდებოდა?